Ruajriloba gamujrili qeli chamsrouli qbilebidan mravlobiti dazianebebis kheuzia am dgomareobashi ipoves 33 tslis Isak Hüseyinovi 4-iani zebnis shemdgom tanasoprelebma is ukve gamogadmosvenes sakutar sachorebel sakhshi pirvelebi ojekhis tsevrebs vesaubret isini savaraudo mizezebze saubebma savaraudo mizezebze saubare uchirt ratgan akhalgazerda mamakatsi shezguduli shesatsveblobis mkhonebere iqo rogos ojekhis tsevrebi amboben მას უჭირდა აზროვნება, ამიტომ წარმოუდგენელი არის, რომ ვინმისთვის რაიმე სახის ზიანი მიეყენებინა, როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, ის მარტო არასდროს არსად არ გადიოდა, ამიტომ სავარაუდოა, რომ დამნაშავეებმა ის მოტყუებით წაიყვანეს სოფლიდან მოშორებით მთის ფერდობზე და იქ მიაყენეს სხვადასხვა დაზიანებები და საბოლოოდ მოკლეს ახალგაზრდა მამაკაცი, ოჯახის წევრები მკვლელების დასჯას ითხოვენ. Ადგილზე, სადაც მამაკაცის გვამი იპოვეს, არ არის ნაპოვნი მანქანის ნაკვალები, ამიტომ სავარაუდოა, რომ ახალგაზრდა მამაკაცმა თავისი ბოლო გზამთის ფერდობამდე ფეხით გაიარა და ამის შემდგომ უშუალოდ იქ უცნობია ჯერ მხოლოდ ერთმა პიროვნებამ თუ რამდენიმე მას სიცოცხლე მოუსწრაფა. სოფლის შაუმიანის ტერიტორიაზე გორაზები გოგეთმოგლუმი 7 ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. ხელი ჰქონდა გამოჭრილი, კბილები სულ ჩამსხროული ჰქონდა და სხეულზე ცემის კვალი აღენიშნებოდა. ნაწამებია, ვითხოვ ობიექტურ გამოძიებას. არ ვიცი, ვის შეიძლება მოეკლა, შეშემოპირი იყო. არავისთვის არაფერი არ დაუშავებია. საუბარიც არ შეეძლო. სოფლის მოსახლეობა მიყვა. მარტო არასდროს არსად მიდიოდა. შეიძლება ვინმე მოტყუები წაიყვანა და შემდეგ მოკლა, მაგრამ მიზეზი უცნობია. არც ის ვიცი, ვის შეიძლება მოეკლა. ვითხოვ გამოძიების დაწყებას. ადგილზე არც მანქანის კვალი იყო და თან წვინდა. 33 წლის იყო. არ ვიცი რა ვიფიქროთ, მე და ჩემს ოჯახს კონფლიქტი არავის და მქონია. მას ყველაფერი ესმოდა, თუმცა ლაპარაკი არ შეეძლო. პატარა ბავშვივით იყო, 33 წლის იყო, თუმცა ბავშვივით აზროვნებდა. იყო კეთილი და მშვიდი. ვის შეეძლო ამის გაკეთება, არ ვიცი. ამაზე ვერ ვფიქრობ. ცხოველიც კი არ მოექცეოდა ასე ადამიანს. ის მიტოვებულ ადგილას დღეს ვიპოვეთ, ორი დღე ვეძებდით, არსად ჩანდა. საკმაოდ მძიმე სანახავია ის ფოტომასალაც, რომელიც პირველებმა მოვიპოვეთ და სადაც ასახულია გარდაცვლილი ადამიანის პოვნის პირველი წუთები, თუ რა მდგომარეობაში იპოვეს ის. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმეზე გამოძიება 100-მერვე განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო. ამ წუთებში ყველა გამოძიების დასრულებას ელოდება. ოჯახის წევრები კი ითხოვენ, რომ მკაცრესად დაისაჯოს 33 წლის კაცის მკვლელი. მადლობა საბა, პირდაპირ ეთერში საბა სიჭინავა საუბრობდა.